მოგესალმებით ბატონ ბადრი, მადლობა რომ მონაწილეობთ გადაცემაში. ბატონ ბადრი, სენატში არსებობს უკვე რეზოლუცია ფინანსური დახმარების პირობითობაზე. მთავარი მოთხოვნა არის რომ ყველა პარტიამ შეასრულოს შარლ მიშელის დოკუმენტით აღებული ხელშეკრულება. ამ ფონზე მოვისმინეთ მამუკა ხაზარაძის დღევანდელი ინიციატივა ბოიკოტის შესაძლო განახლებაზე. ფიქრობთ თუ არა რომ ამის გამო დამატებით კითხვებზე პასუხის გაცემა მოგიწევთ თქვენ ამერიკაში შეხვედრებზე? თქვენ გულისხმობთ ქართული ოცნების დესტრუქციულ ნაბიჯებზე თუ რომ რასთან აკავშირებს? რეზოლუციაში არის მოწოდება რომ ყველა პარტიამ შეასრულოს პირობები ხელშეკრულებით გათვალისწინებული. ამ დროს მამუკა ხაზარაძე საუბრობს შესაძლო ბოიკოტის განახლებაზე, ისევ ბოიკოტში დაბრუნებაზე. ამაზე განმარტებების გაკეთება მოგიწევთ თუ არა თქო ამერიკაში? მოგდა რას? კი ბატონო, გისმენთ. რას გულისხმობდა? ესე იგი ეს არის რეალური გამოწვევა, თუ კი ქართული ოცნება პირდაპირ დაარღვევს შეთანხმებას და შავი თეთრზე წერია შანჩელის შეთანხმებაში, რომ უნდა შეჩერდეს უზენაეს სასამართლოში მოსამართლების დანიშვნა. თუ მიუხედავად ამ პირდაპირ ჩაწერილი მოთხოვნისა ქართული ოცნება პარლამენტში განაახლებს მოსამართლების დანიშვნას, ეს ნიშნავს, რომ ჩვენ ეს გამოწვევა უნდა მივიღოთ და უპასუხოთ ადეკვატურად, მათ შორის ბოიკოტის ჩათვლით. ეს როგორც ინსტრუმენტი მისათვის, რომ არ დაუშვათ შეთანხმების ცალმხრივი დარღვევა ქართული ოცნების მიერ. ეს იგულისხმებოდა, ეს არ არის ჩვენი არჩევანი, ეს შესაძლოა იყოს ადეკვატური ნაბიჯი იმ გამოწვევაზე, რომელიც მოდის ქართული ოცნების მხრიდან. კობახიძემ თქვა რომ არაპირებს ქართული ოცნება მოსამართლების არჩევის განწესების შეჩერებას. თუ თქვენც არ შეცვლით თქვენს პოზიციას, როგორ გამოჩნდება ეს პროცესი პარტნიორების თვალში? ჩვენი პოზიცია არის შეთანხმების შესრულება, ამიტომ ჩვენ ამ პოზიციას არ შევცვლით. ჩვენი ამოცანაა რომ შეთანხმება შესრულდეს, მაგრამ ჩვენი ამოცანაა ასევე რომ არ დაუშვათ შეთანხმების იგნორირება. ამიტომ აქ ჩვენ ასეთი არჩევანი გვაქვს, ან უნდა შევეგუოთ იმას, რომ ქართული ოცნება დაარღვევს სამხრივად შეთანხმებას და შესაბამისად ის მუხლი, რომელიც წერია შეთანხმებაში, რომ შეწყდეს მოსამართლების დანიშვნა უზენაეს სასამართლოში, მანამ სანამ არ განხორციელდება ამ შეთანხმებით გათვალისწინებული რეფორმები, შესაბამისად ჩვენ ვალდებული ვართ დავიცვათ ეს შეთანხმება და ამ დაცვის მიზნით შესაძლოა დაგვჭირდეს ბოიკოტის რეჟიმში გადასვლა, რადგან სხვა შემთხვევაში არის საფრთხე, რომ ქართული ოცნება მოახდეს იგნორირებას შეთანხმებს. ამიტომ ჩვენი ამოცანაა შეთანხმების შესრულება განსხვავებით ქართული ოცნებისგან. კი ბატონო, ეს ინიციატივა იყო სპონტანური მაინც თუ შეთანხმებული, თუ სპონტანური სასამართლოს პროცესების განახლების ფონზე, რაც თქვენს საქმეს ეხება ამ შემთხვევაში და ჩაინიშნა უკვე 2 ივლისისთვის? ინიციატივას მე ამას ვერ დავარქმევდი. ეს არის რეაქცია განცხადებაზე ქართული ოცნების მხრიდან, რომ ისინი აპირებენ განაახლონ მოსამართლების დანიშნა მიუხედავად იმისა, რომ შეთანხმებაში წერია, რომ ეს დანიშნა უნდა შეჩერდეს. ამიტომ ეს არის რეაქცია. ამას რა თქმა უნდა მოყვეს კონსულტაციები. კი, აი ამაზე მინდა გითხოთ ბატონო ბადრი, ამ რეაქციას ექნება გაზიარება თქვენ როგორ უყურებთ? დღეს გაკეთებული განცხადებებით თუ ვიმსჯელებთ, მაინც და მაინც გაზიარების პერსპექტივის შთაბეჭდილება არ შეიქმნა? ეს არის ეხლა ხანს მოხდარი განცხადებები. მე ვფიქრობ, რომ ამ წუთა შოსმევალ დასკვნებს ნუ გავაკეთებთ, იმიტომ რომ ჯერ ჩვენ მოვისმინეთ კობახიძის განცხადება, ნახოთ ეს გადაიზრდება თუ არა პრაქტიკულ ნაბიჯებში და ისინი დაიწყებენ თუ არა დანიშნულ ცდელობას. ამიტომ ეხლა ჩვენ გვაქვს ჯერჯერობით განცხადებების დონეზე ვითარება. შესაბამისად კონსულტაციები ეხლა უნდა დაიწყოს. ამიტომ კონსულტაციები იქნება აუცილებლად ჩვენს პარტნიორებთან, მათ შორის ჩვენს დასავლელ პარტნიორებთან, მათ შორის ვაშინგტონში, ეხლა სადაც მე ვარ ჩემს კოლეგებთან ერთად. კი, გითხარით თქვენი დღის წესრიგის შესახებ, ვის შეხვდებით და რა კონკრეტულ საკითხებს წამოწყობთ? ჩვენ გვაქვს შეხვედრები დანიშნული, უკვე რამდენიმე შეხვედრა ჰქონდა და დაახლოებით 15-მდე შეხვედრა არის შემდგომი 3 დღის განმავლობაში და შეხვედრები გვაქვს კონგრესში, სენატში, სახელმწიფო დეპარტამენტში, ასე რომ მე ამ ვიზიტს გამოვიყენებ სრულად იმისათვის, რომ ჩვენი პარტნიორები იქნენ ინფორმირებული არსებულ ვითარებაზე, მათ შორის ამ განცხადებებზე, რომელიც ჩვენ მოვისმინეთ ქართული ოცნების მხრიდან, შესაძლო რეაქციასაც ჩვენი მხრიდან, ასე რომ გვექნება ღია საუბარი ჩვენს მეგობრებთან იმისათვის, რომ ჩვენ არ დაუშვათ შარმიშელის დოკუმენტის
დარღვევა და უნდა გითხრათ, რომ ეხლა რეზოლუცია მზადდება სენატში სწორედ რომელიც საუბრობს შამიშელის დოკუმენტის სრულ იმპლემენტაციის შესახებ და ნატოს კომუნიკეშიც პირველად არის ეს უპრეცედენტო ვითარება, როდესაც ნატოს კომუნიკეშიც კი აისახა საქართველოსთვის რა მნიშვნელობა აქვს შამიშელის დოკუმენტის სრულ იმპლემენტაციას. ამიტომ ჩვენ არ უნდა დავუშვათ ჩვენი ქვეყნის ამ შანსის დაკარგვა და ნებისმიერი ნაბიჯი, მათ შორის ბოიკოტიც, ხოლმე უნდა იმსახურებოდეს იმას, რომ შეთანხმება შესრულდეს. ეს არის 60. კი ბატონო, მათ შორის ალბათ საუბარი იქნება თქვენს საქმეზეც, რაც არის სასამართლოში და წელიწად ნახევრის შემდეგ განაახლა და გადმოიღო სასამართლომ. ეს საქმე 8 მარტის შეთანხმებაშიც იყო, ამაზე საუბარიო დღეს ოპოზიციაში ამბობდნენ. ხომ არ არის მცდელობა, რომ წამოეგოთ პროვოკაციას, არ ვიცი, ქართული ოცნების მხრიდან თქვენ და არა მხოლოდ თქვენ ცალსახად პოლიტიკურს უწოდებთ ამ საქმეს, ამიტომ ასე გკითხავთ, რაში სჭირდება ქართული ოცნების ხელისუფლებას ეს ახლა? მე ვერ გეტყვით რა ამოცანები აქვს ქართულ ოცნებას, ამას რა აკავშირებს სახელმწიფო დეპარტამენტმა არაერთხელ მიუთითა იმაზე, რომ ეს არის პოლიტიკური ნიშნის დევნა, ასე რომ აქ ვაშინგტონში ამის შესახებ ინფორმირებული არიან, აქ დამატებითი ინფორმაცია არ არის საჭირო. მაგ თვალსაზრისით სამწუხაროა ის, რომ სიახლე გვაქვს მათთვის, რომ სასამართლო გრძელდება. მაგრამ ჩვენ ამ ბრძოლისთვის მზად უნდა ყოფილიყავით და ვართ კიდევაც, როდესაც პოლიტიკაში აქტიურობ საქართველოში და გასაგრძნობ, როდესაც ოპოზიციური პარტია ხარ და ოპოზიციური განწყობები გაქვს, უნდა ელოდე პოლიტიკურ დევნას. ამიტომ ეს მოსალოდნელიც იყო, ჩვენ ეს არ დაგვაპირკოლებს, ეს ჩვენ გეგმებს არ შეცვლის, ჩვენ ვაგრძელებთ მოქმედებას ჩვენი ქვეყნის საუკეთესო ინტერესებიდან გამომდინარე, რომელიც გულისხმობს შარმიშელის დოკუმენტის განხორციელებას, პოლიტიკური მაცსაჯულების დასრულებას ჩვენს ქვეყანაში, საარჩევნო კანონმდებლობის ცვლილებებს, მომზადებას ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებისათვის, რომ დამაჯერებლად დავამარცხოთ ქართული ოცნება. ჩვენ გეგმებში ამ მხრივ ცვლილებები არ არის. გაგრძელდება წნეხი ჩვენზე სასამართლოს მხრიდან, ჩვენ ამისთვის მზადა ვართ. პროკურატურის მხრიდან მზად ვართ, რა თქმა უნდა, ეს შევიწროება გრძელდება უკვე 3 წელიწადია. ანგარიშები დაყადაღებულია საზოგადოებრივი გასვლისთვის პროკურატურის ნებათვაჭრება. მე მაქსიმალურად დამცირების ცდელობა არის, რა თქმა უნდა, პროკურატურა და სასამართლოს მხრიდან, მაგრამ ეს ჩვენ არ დაგვაპირკოლებს, არ შეგვაფერხებს ჩვენი ქვეყნის მომავლისათვის ბრძოლაში და ამიტომ ჩვენ მზადვა გავაგრძელოთ მოქმედება ისე, როგორც ჩვენ მოქმედებდით ხოლმე პირველ რიგში ჩვენი თანამოქალაქეების და ჩვენი ქვეყნის ინტერესებს. კი ბატონო, ბატონ ბადრი, ამერიკაში იმყოფებოდა სულ ცოტა ხნის წინ ნაციონალური მოძრაობის ხელმძღვანელობაც გახარია იმყოფება ახლა ამერიკაში, როგორც ვიცით, მიხეილ სააკაშვილი. ეს ჩვეულებრივი დამთხვევა თუ როგორ ფიქრობთ თქვენ, გაზრდილია ინტერესი დასავლელი პარტნიორების მხრიდან უფრო მეტად ოპოზიციის მიმართ? მე გეტყვით იმას, რომ ჩვენი გეგმები დამოუკიდებლად მუშავდება აბსოლუტურად. რაღაც დამთხოვებია, რომელსაც ალბათ ახსნა აქვს, რომ ყველა ცდილობს თავისი ინფორმაცია ჩამოიტანოს ვაშინგტონში და მე მიმაჩნია, რომ ეს ნორმალური პროცესია. მთავარია, რომ ჩვენ ამ შემთხვევაში ჩვენი ამოცანა, მიზანია, რომ გავაცნოთ ჩვენს პარტნიორებს და მეგობრებს ჩვენი პარტიის დელო საქართველოსთვის სამოქმედო გეგმა, ჩვენი ფრაქციის პარლამენტში სამოქმედო გეგმა, ჩვენი ძალისხმევა, რომელიც ჩვენ არ დავიშურეთ იმისათვის, რომ მოხდარიყო და შემდგარიყო შარმიშელის შეთანხმება და უნდა ისაც ველოდ საქართველოს ითამაშა ერთ-ერთი განაცხადი როლი ამ პროცესში სხვა ოპოზიციურ კოლეგებთან ერთად. და ასე რომ ჩვენ ჩვენი გეგმები გვაქვს, რა თქმა უნდა, სხვა პოლიტიკური ძალებიც ასევე თავიანთი გეგმების მიხედვით მოქმედებენ. ჩვენი ამოცანაა, რომ მეტი ჩართულობა იყოს შეერთებული შტატების მხრიდან, მეტი ასე ვთქვათ შეერთებული შტატები იყოს საქართველოში და შესაბამისად მათ კონდეთ სრული ინფორმაცია ჩვენ ქვეყანაში მიმდინარე პროცესებზე. მადლობა ძალიან დიდი. ბადრი ჯაფარიძე, ლელო საქართველოსთვის ერთ-ერთი ლიდერი, პასუხობდა ჩვენს შეკითხვებს.